გამარჯობა, ჩემი სახელია მარსელინი. დღეს ვიპოვე თამაში ძალიან უცნაური სახელით, მოთმინება. და დასაწყისის გამომდინარედან ჩანს, რომ მოვლენები განვითარდება 9 სართულიან კორპუსში, რომელიც ძალიან გავს საქართველოს. და სანამ დავიწყებთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო. ნუ არა უშავს თუ არ დაალაიქებთ, რადგან ვხვდები, რომ გენანებათ ერთი ლაიქის დაწერა. მეგონა რომ მეგობრები ვიყავით. მეგონა რომ მეგობრები ვიყავით, მაგრამ კარგით, არა უშავს. დაალაიქეთ, მადლობა დიდი. ეხლა დავიწყებთ. არა, მსახიობი ვარ. სმენიდან დავბრუნდი საღამოს 8 საათს. მაიცა. ესე რატო გადადის უცებ? ვერაფერს ვერ ვკითხულობ, აი ბოლოში რა ეწერა, მე რა ვიცი. კიდე ხო უნდა გადავთარგმნო ხალხნო. მოკლედ, სად ვარ? პატიეში ვდგავარ, ვინ ვარ? კაცი ვარ, ქალი ვარ? მგონი კაცი ვარ. დავბრუნდი სამსახურიდანო, სმენიდან საღამოს 8 საათზე და მერე ვეღარ წავიკითხე. რა ვქნა? ესაა ჩემი ბინა, ეხლა უნდა გავიგო რომელი თუ ესაა. ჩემ ბინასადა ვერ გავიგე ვერაფერი. F-ით რატო იღება? ეს არის ჩვენი ბინა, მასე გამოდის როგორ და F-ით რატო იკეტება ღმერთო? ოკეი, საკმაოდ მყუდრო სახლი გვაქვს. ვა, აქ პიცა გდია. შემიძლია ტრეშად გადაიქცა? რა პონტი? რაღაც დაფრინავს რა, ან მტვერია? შეგვიძლია შუქი ჩავრთოთ. ასე უფრო უარესია. რა უნდა გავაკეთო? შეგვიძლია ნაგავი ავიღო? რა საშვება? ნაგავო ნუ ცეკვავ ბრეიკ დანს. სად წავიღო ეს ეხლა ეს ნაგავი? აქ უნდა გადავყარო? ბიჭო, მართლა ცეკვავს, აბა შეხედეთ რა. რა გაიხას მაგარი იქნება. რაჩი არ ვიცი, ბევრი ნაგავი გვაქვს. რა შეგვიძლია გავაკეთოთ? რა უნდა გავაკეთო? კაი, მოდი დავათვალიეროთ ჯერ, სადაა შუქი? შუქი სადაა კაცო? ვაიმე, ასე ზემოთ რატო არის? ასეთი პატარა ვარ? ვაიმე, ჩემ თავს ხვედავ. ჰოპ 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 ჰოპ. ო, ვაიმე, შემეშინდა მეთქი ეს რა არის? აჰა, სარკეში მე არ ვჩანვარ, ესე იგი ვამპირი ვარ. ამის გაღება შეგვიძლია. აი, არაფერი საინტერესო აქ არ არის. ძალიან ისეთი ძველებური რემონტი არის. ვაიმე, აუ, შუქი სადაა? მეშინია ესე შესვლა. ო, რაღაცები გდი. რამდენი ენერგეტიკული გაქვს დალე. ვერ არის ეს. ამას შეხედეთ. გოტიკა, დოკა 2, დოტა 2? დოკა რატო? ეს ვარ მე! რა ვგავარ ბიჭო? ნუ, პრინციპში ტიპიურ კაცს ვგავარ, რომელიც ზის სახლში უსაქმურად ჭამს პიცას, სვავს ენერგეტიკულს და თამაშობს, ხო? როგორც ჩანს. ვა, ეს რა არის? რა მაგარია, ამას შეხედე, ძროხა. ძალიან გენიალურია. ვაიმე, ეხლა ამის მეშინია. ეს რატო მოძრაობს? წიგნი მოძრაობს. ესე უნდა იყოს? ჩიფსები გვაქვს. კაია, რომ საინტერესოა, რომ რაღაცების აღება შემიძლია, მაგრამ პრინციპში რისთვის ვერ ხვდები. ჰოპა! არა, არ ფუჭდება. ის არ ტყდება. ოკეი, კაი, მაიცა რა უნდა გავაკეთო? რაღაც, ვა, ძალიან ბევრი ოთახია. აქ პროსტა საპირფარეში ვარ. მაიცა, ესე არის. ეს რა არის? აუ, აუ, ხო არ უნდა აქ უნდა დავიმალო, ხო? მაგრამ ვისგან? ეგ ერთი მაინტერესებს. ოკეი, hello. მარტო ვცხოვრობ, როგორც ჩანს. ესენი სად არის? სად? ოკეი. წყალი. წყლით სავსე ქვაბი უნდა დაუდგათ. და ბიჭო, ფრთხილად. აქ დადგი რა. როგორ უნდა დაუდგა? Easy. ეხლა გაზი უნდა ავანთო. ოპა და ეგ არის. ავანთე? თუ ეხლა უფეთქდები. ნაგავი უნდა გადავაგდო ეხლა, წერია. კაროჩე, აი აქ ზემოთ წერია რა რეები უნდა გავაკეთო. ესეთ პატარა რატო ვარ? აქ რა მაქვს? თუ ჩაკუზული ვარ, ვერ გავიგე. აქ რა მაქვს? არ ვიცი, მაგრამ ალბათ რაღაც აი დაკეტ. არა, დაბლა არ იღება. აი, რასაც მეუბნება, იმას გავაკეთებ. ნაგავი უნდა გადავაგდო. ოპა, სად გადავაგდო აქ? არა, ალბათ გარეთ უნდა. ვა, გარეთ გამიშვებს? თუ აქ დავგდო? ორივე მეშოკი უნდა გადავაგდო. შესასვლელი სადაა? ბიჭო, და როგორ ავიღო ისე? ვაიმე რა პადიეზდია. აი ესე წავიღებ ნაგავს გადავყრი. რა პრობლემაა ერთი? ვაიმე ზემოთ შემძლია ავიდე? არა, ზემოთ არ მიშვებს, მოკლედ აქ არ უნდა ჩავაგდო? თუ დაბლა, ანუ ვერ ხვდები რა. არა, აქ უნდა ჩავაგდო. არა, დაბლა ვერ ჩავდივარ. კაი, დავბრუნდეთ უკან. მეთქი ეხლა დაბლა ჩავიდოდი სადღაც ჯანდაბაში. ოკეი. ვაიმე აქ ხო არა ფეთქდა რამე. წყალი უნდა ადუღდესო. კაი. შეგვიძლია დაუბრუნდეთ. ბიჭო, ყველგან პიცა რატო არის? აუ, შევჭამდი. კიდე ნაგვად გადაიქცა რა მინდოდა რომ ვაკეთებდი მაგას. მესამე პარკის გადაგდებაზე არ იყო საუბარი, ასე რომ ჯრასა უგავარ, მართლა ეს ვინ არის? ქურდს რატო უგავარ? აივანზე არ ვიყავით, მოდით აქ შევიდეთ ჯერ. ოპა, ეს რა არის? რად გვინდა? მშვენიერი ამინდი არის, წვიმიანი. ჩიტები რატო დაფრინავენ? რაღაცას მატყუებენ აქ, ჩიტები არ დაფრინავენ წვიმაში. სულ ჩიფსები და რაღაცეები არის და რაღაც ხლამი. შევხედოთ, ეს რა ძვალია? თუ PlayStation-ის ჯოისტიკია, ვერ გავიგე. <gasps> რაღაც სურათს ვხედავ. როგორც ჩანს, ეს მე ვარ, ვიღაც გოგოსთან ერთად. ხო, ამ პიქსელებში როგორ დავინახე, მე თვითონაც მიკვირს. <laughs> მოდი კიდევ ეს ნაგავი გადავაგდოთ. აიღებ ბიჭო, მე შოკი. ნუ უცეკვავ, მე შოკავ. პირველად ვხედავ, რომ ნაგავი ცეკვავდეს ასე. ოკეი, აქ ვერ შევალ? ვერა. მოდით დავათვალიეროთ ეს ნახატები. ვაუ, ეს Minecraft-ს მახსენებს, ზუსტად ესეთი პიქსელებშია <laughs> მანდაც. არ ადუღდა ეგ წყალი, ვერ გავიგე. იქნებ ადუღდა. აჰა. როგორ ჩავდო ეს ამაში? როგორც ჩანს, საჭმელი უნდა დავამცოთ, რა არის ეგ? აა, პელმენი არის. პელმენი უნდა მოვხარშოთ. აი, შემდეგი რა უნდა გავაკეთო? აუ, ოღონდ არ თქვათ, რომ ისევ ნაგავი უნდა გადავაგდო. ყველაფერი ნაგვად რატო იქცევა, ვერ გავიგე. ვერ გავიგე, აქ ნაგვის კაცი ვარ თუ რა, ანუ. რა ლოთი ვარ, ვერ გავიგე. ეს რა არის? ყველგან ამდენი ნაგავი რატო ყრია? არ მინდა ნაგვის კაცი ვიყო, კაცო. კარგით, კარგით, მე ასე ჯერ გადავაგდებ. გამოდი აქედან ვერ გადის. აი, კიდევ გადავაგდებ ნაგავს ღმერთო. აჰა, იქ ეგდოს. ვაიმე, მეთქი სად გაქრა? ოკეი, ყველაფერი რიგზეა. ლიფტია? ვაიმე კაი, ისეთი ხმებია, რომ არ მინდა, უკან შევალ სახლში. კაროჩ ვერ მივხვდი. ხო არა უნდა გავაკეთოთ. რა უცნაური თამაში არის, ვერ გავიგე ვერაფერი. ბიჭო, ვისი შექმნილია ეგ ხლამი თამაში, რა უნდა გავაკეთო, ეს მაინც მითხარით? აა, ისევ ნაგავი უნდა ალბათ ეს, ვაიმე, რო დაეწერათ მანამდე, არა? კაი, დადექი. დადექი. აა, ზართულია. როგორ ჩავაგდო შიგნით ნაგავი? ფუხ, უნდა გავაგრძელო დალაგება. აა, წყალი ადუღდა, პელმენი უნდა ჩავაგდო. ძლივს, სადაა? აჰა, მშვენიერია. მოიხარშოსო პელმენი. ოკეი, წინდა უნდა შევაგროვო. <laughs> სა, მაგარი თამაშია. ოკეი, სად არის წინდა? წადი და იპოვე ეხლა. აა, ეს ხო არაა? ეს წინდა? და სად უნდა? რატო დარბის ესე? უი, ეს არა. კაროჩე, ვერ გავიგე რა, ეს რეები არის. მოკლედ არ ვიცი რა, ჩელენჯი არის აქ. რაღაცეები შესრულება ერთი წამით. წინდა უნდა ვიპოვო. აი და სად წავიღო იქ თქვენი წინდა? ეს წინდაა? თუ რა არის ანუ ვერ ხვდები რა არის. ალბათ მაგაში იყო. აა, შეიძლება აქ უნდა ჩავაგდო, ნახეთ. კი, წინდა ყოფილა. ოკეი, მივხვდი. ვფიქრობ, პელმენი უკვე მოიხარშა. უნდა დავდო კაი, სად არის? მთებში ან რამე? აა ოკეი. კაი, ჭამე? აა, ზოგადად ვჭამ კომპიუტერთან. ვაიმე, როგორ მგავს? მეც სულ კომპიუტერთან ვჭამ. არ შემიძლია, რომ რამეს არ ვუყურო და ისე ვჭამო. ამბობენ ცუდია, მაგრამ სხვანაირად არ შემიძლია. Consuming შეჭამე, ვაიმე, მეც მომშივდა უკვე. იმენ თამაშში რო ვხედავ რომ ვიღაც ჭამს, მეც მშივდება მერე. ბინოკლში უნდა ჩავიხედო. ოკეი. უცნაურია, მაგრამ კაი ჩავიხედები. აჰა. ესე იგი. <laughs> ვაიმე, მე გიჟი ვყოფილვარ, ხო? ვიღაც მაგრად ტუსაობს. ოხ, ეს ტიქტოკერებია. <laughs> მან ტიქტოკერი ცხოვრობს, როგორც ჩანს. აბა ვნახოთ, რა ხდება კიდევ. ვაიმე, ეს რა არის? ეს რა არის? დაგვინახა. ვიღაცას კლავენ? მაიცა! მაიცა, აქეთ მორბის? აა! აქეთ მორბისო, კაი, როგორ გავთიშო ეგ დებილობა რაღაც? არა! არა, არა, არა. რა მატია, ვერ მოვასწარი რა სწრაფად მირბოდა. კაი, მაინც. ეხლა შევეცდები დავიმალო. აუ, სულ თავიდან მაწყებინებს. აუ, მეხადავებიან ესენი. კაი, ამჯერად ყველაფერს უცებ ვიზავ. კაი, ერთი ნაგავი გადავაგდე. ეხლა მეორე. ხოლო ასე მშვენივრად იწყებოდა დღე. მაგრამ მაგარი უცნაური ტიპია თუ მეზობლებს უთვალთვალებს და ბინოკლი მაგისთვის იყიდა. წინდები შევაგროვოთ, ეხლა აქ ჩავ. რა უნდა გავაკეთო? კაი, სად ვარ კაცო? მშვენიერო, უნდა შევხედო, რითი არის დაკავებული ჩემი მეზობლები. აქ მგონი როგორც ჩანს მანიაკები ცხოვრობენ, ხო? აუ, იცით რა მინდა? ხო, აი ამას ესე მოვამზადებ, რომ მერე ეგრევე გავიქცე და ჩავიკეტო მან. ძალიან მეშინია რა. ეს ჩვენი ტიკტოკერი და კიდე ეს ტიპი. კაი და უნდა გავიქცე მალევე. კაი. всё, всё, განები. განები, უნდა გავიქცე. და რანაირად, ბიჭო, რანაირად? გავმოძრავდი ერთი წამით. თავიდან მეხადავებით? ვაიმე, რა უბედური, ანუ ვაფშე არ უნდა გავმოძრავდე. აუ, ძალიან მეზარება თავიდან ეხლა. თქვენთვის კაია, ერთი წამი გავა. აუტო. აი, ეხლა იწყება ისევ. იმედია აღარ გავმაზავ. კაი, დამინახა. კაი. კაი. კაი, всё, გავიშვით. ვიცი რომ ორბის, ვიცი რომ ორბის, უნდა გავიქცე სწრაფად. წამები მაქვს მხოლოდ, წამები მაქვს. წამები მაქვს. უნდა გავიქცე. ეს რა არის? რა ჩემ ფეხებია? არა! ბიჭო, რა დაირად? რა დაირად უნდა გავიქცე, უნდა გავიქცე, უნდა გავიქცე. არა, მალე, მალე, მალე გაიქეცი. გაიქეცი, მალე ეს კიბეები არ მთავრდება, ბიჭო, რომელ სართულზე ვცხოვრობ, ჯადომა მაგის. საჯადომაში ვარ კაცო, რატო არ მთავრდება ეს კიბეები? <gasps> გამიშვი. <gasps> პოლიცია? მაინც დამიჭირეს თუ რა მოხდა? <gasps> მე ძლივს ვიდექი ფეხზე, როცა გავიგე პატრულის ხმა. აღმოჩნდა, რომ ვიღაც სულელი აგდებდა ნაგავს ფანჯრიდან და მეზობლებმა გამოიძახეს პოლიცია. მანიაკი დააპატიმრეს და წაიყვანეს. მე კიდე უბრალოდ ვიდექი და ვუყურებდი. ყველაფერი დამთავრდა, მაგრამ შიშის გრძნობამ კიდევ დიდი ხანი არ მიშვებდა. რა სწრაფად გადავიდა რა პონტია, ბიჭო, ვინ აკეთებდა ამ ნაგავთამაშს? ვინ აკეთებდა მაგას? ვინ შექმნა ერთი მითხარით? ძალიან ბევრი რაღაც არ არის გათვლილი. ერთი ის, რომ ტექსტი უნდა დარჩეს ცოტა ხანი მაინც, რომ გადათარგმნა შეძლო ან წაკითხვა მაინც. წაკითხვას კი ვერ ვასწრებ, ისე სწრაფად გადადის. ამ თამაშს დავუწერდი 10-დან 2-ს. ძალიან ისეთი ჩვეულებრივი ჰორორი იყო, ცოტათი რო გაეგრძელებინათ, უფრო კარგი იქნებოდა, რადგან პრინციპში საინტერესო ისტორია არის. რო უთვალთვალებ მეზობელს, მერე ის გხედავს მორბის შენთან და ასე შემდეგ, უფრო რო გაეგრძელებინათ, ძალიან მაგარი თამაში გამოვიდოდა და რაღაცები რო უფრო გაეთვალათ. ამაზე მე დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.